2007 წლის ნოემბერში წავიდა კონტრაქტზე. Ну, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდოდა მით უმეტეს დედამის, მაგრამ მაინც თავისი გაიტანა, რომ რასაც სამუშაო არ იყო, გვინდოდა რა, რაღაც გაკეთება თვილი არ ყოფილიყო. 2008 წლის წინაკვირას იყო შვებულებაში. შვებულების შემდეგ დაურეკეს მეთაურმა ღამით, რომ აუცილებლივ 6 საღამოთი იქ უნდა ყოფილიყო. მაგრამ რახან ტრანსპორტი არ იყო სოფლიდან, სთხოვა, რომ ხოთო შეიძლება და მეორე დღეს წასულიყო. ამიტომ კი დათანხმდნენ, მეორე დღეს ჩავილით, ჩემი მანქანით ჩავიყვანე ახალციხეში და გავამგზავრე. მე მას გზაში ეუბნებოდნენ ალიკას, რომ აი ომი იწყება და რას აპირებთ, არ გეშინიათ, ადმეთი ხართ. მე რა ერთხელ დავიბადე, ერთხელ უნდა მოვკვდეო. ну кехмеანებოდა არა ჩვენ არაფერს გეუბნებოდა ჩემს ძესე ურეკავდა რომ ომი დაიწყო და გორის პერევალზე ვართო და 11 ჩიდილი დამირეკა ეგრე 6-ის ნახევარი 6 საათი იქნებოდა თხოვე რომ აი მალმალე დამკავშირებოდა მაგრამ ასე მითხრა ეხლა ბაღებში ვართ გასულები და მე როგორ უნდა დაგკავშირდე ბატარეა მიჯდება ელემენტი ტელეფონის და მე 11-ში ალბათ პირველის ნახევარზე პირველ საათზე დაიღუპა გასეტური ბომბით. ალბათ შემოლაზე იყვნენ ოცეული. ხოდა ამ შემოლის დროს გაყვა ეს რეაქტიული თვითმფრინა. გარდაცვალების შემდეგ 2009 წლიდან დაიწყეს ტურნირის ჩატარება. და რა თქმა უნდა ეს 11 წელიწადია ვატარებ მე ტურნირს. მონაწილეობს რაიონის 9 გუნდი. თასებს და ყველაფერს ჩემი ხარჯებით ვაკეთებ. მე ყიდულობ, სიგელებსაც მე ვაბეჭდნებ, მედლებსაც ვაკეთებ. ყველაფერს რა ერთი სიტყვით. სტადიონსაც არტემ ალიკა ბალახაშვილის სახელობის სტადიონია. ეკლესიას ვაკეთებ სასაფლაო შესასვლელში ჩემი წმინდა გიორგის და ჩემი შვილის სახელობის.